ახლა კი სიახლე ჩვენი პატარა მაყურებლებისთვის განსაკუთრებით კი მათ საყურადღებოდ ვისაც გიყვართ ყველაზე მაღალი მხიარული მუსიკალური და ყვითელი ჟოზე. Მოკლედ 92 თეატრალური ფესტივალი თბილისის გიორგი მიქელაძის სახელობის თოჯინების სახელმწიფო თეატრში ჟირაფის ჟოზე სპექტაკლით გაიხსნება პატარებო. თქვენი მეგობარი ამჯერად უკვე რეალურ სამყაროში გაცოცხლდება და თქვენს კარგ განწყობაზე იზრუნებს აქვე გეტყვით რომ ასაკობრივი შეზღუდვა არის პლუს 2 წელი და აღსანიშნავია რომ პროექტი კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით იმართება. Თუ როდის იქნება პრემიერა და რა ელოდება ჩვენს პატარებს უკვე ნინო როსტიაშვილის მიერ მომზადებულ სიუჟეტში ვნახავთ და გავიგებთ დეტალებს. Ბავშვებო, შენო მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა რომ დამეხმარეთ. Tu akamde jirap jozestan shekhvedra mkholod virtualur samqaroshi iqo shesadzlebeli. Akhla is realur samqaroshits gadmoinatsvebs da bavshobis tvaltsin gatsotskhldeba. Patarebs mati qviteli megobari 25 septembers Tbilisis Georgi Mikheladzis sakhelobis Tojinebis sakhmtsipo teatrshi elodeba. Qvelaze magali da qvelaze mkhiaruli gmiris sotsialuri kselebidan dakhsna bavshobis garashe sheudzlebelia. Amitomats spektaklze randomime sakhaliso da shemetsnebiti davalebis სრულება მოუწევთ. Კვირას 25 სექტემბერს და არა მარტო 25 სექტემბერს მთელი სეზონი იქნება რეპერტუარში ეს სპექტაკლი. Იმიტომ უნდა მოვინენ ბავშვები, რომ გაეცნონ ჟოზეს ჯადოსურ სამყაროს და სანამ გაეცნობიან ჟოზეს რაღაც პატარა პრობლემა აქვს და ბავშვების დახმარება ჭირდება რა. Ამიტომ აუცილებელია, რომ ყოველ სეანსზე სავსე იყოს დარბაზი ბავშვებით, რომ დაეხმარონ ამ პრობლემის გადაწყვეტაში და მერე შეხვდნენ თავის საყვარელ მულტფილმის გმირს რეალურ სამყაროში. Მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს სპექტაკლი იცოცხლებს ძალიან დიდ ხანს და რაც თავარია, ეს სპექტაკლი არ იქნება მხოლოდ თბილისის თოჯინების თეატრში, საქართველოში არის გაერთიანება თოჯინების თეატრების და ეს სპექტაკლი თავის პერსონაჟებით, ჯოზეს და თავის მეგობრებით მოივლის მთელ საქართველოს გავა რეგიონებში და ავითვისებთ ყველა სივრცეს, სადაც კი შეიძლება მივიდეთ და ის ადამიანები, რომლებიც ვერ მოდიან ჩვენს თეატრამდე, ჩვენ მივალთ მათ. ჟირაფი ჟოზე ბავშვების საყვარელი და მისაბაძი ანიმაციური გმირია. შესაბამისად, წარმოდგენებზე პატარები ბევრ საჭირო და საინტერესო ინფორმაციას მიიღებენ. ახალი თვისებების შეძენაში კი მათ ჟოზეს მეგობრები დაეხმარებიან. Ეს არის ძალიან დიდი სიურპრიზი პატარებისთვის, იმიტომ რომ არა მხოლოდ ბავშვებს, უფროსებსაც ძალიან გვიყვარს ჟოზე და მისი მეგობრები. ვიმღერებთ, ვიცეკვებთ, ვითამაშებთ. Ისწავლით, იმიტომ რომ ამ სპექტაკლს აქვს შემეცნებითი დატვირთვაც, გარდა იმისა, რომ ვიზუალურად ძალიან ლამაზია, ფერადია, მხიარულია. Მოკლედ, ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ პატარებს გავახარებთ. თავგადასავლებით დატვირთული ჟირაფი ჟოზე სპექტაკლი სულ 35 წუთი გრძელდება. ამ დროის განმავლობაში პატარები იმ სამყაროში იმოგზაურებენ, რომელში მოხვედრაც არაერთხელ უოცნებიათ. 25 სექტემბრიდან ოცნება რეალობად იქცევა. ახალი სეზონიდან თოჯინების თეატრის სცენაზე სპექტაკლი ჟირაფი ჟოზე არაერთხელ გათამაშდება.